მოგესალმებით ეთერშია სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვება ლიკა თორთლაძესთან ერთად. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ლიკა ბახტაძის გადაწყვეტილებით სეზონური გრიპის ავადობის პრევენციისა და შემცირების მიზნით გრიპის საწინააღმდეგო პრეპარატ ტამიფლუს ექიმის დანიშნულების შემთხვევაში საქართველოს ყველა მოქალაქე უფასოდ მიიღებს. აღსანიშნავია, რომ პრეპარატი თავიდანვე უფასოდ მიეწოდებოდა ორსულ და სოციალურად დაუცველ პირებს. მთავრობის მეთაურის დავალების შესაბამისად ჯანდაცვის სამინისტრო უზრუნველყოფს, რომ გარკვეული პერიოდის პიკის განმავლობაში ტამიფლუ უფასო იყოს ყველასათვის, ვისაც ექიმის დანიშნულება ექნება. პრეპარატ ტამიფლუს უფასოდ გაცემასთან დაკავშირებით ინფორმაცია ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ სამედიცინო საზოგადოებასთან შეხვედრისას გააჟღერა. ჯანდაცვის სამინისტრო უფასოდ გასცემს სპეციალურ ანტივირუსულ პრეპარატს რისკ ჯგუფებზე, როგორც არის ორსულები, მელოგინეები, ასაკოვანები, ბავშვები და პლუს სოციალურად დაუცველები და პლუს ქრონიკული დაავადების მქონეები. მიუხედავად ამისა, ბოლო დღეებში ნათელი გახდა, რომ ამ მედიკამენტის შეძენა სხვა ჯგუფებისთვის გარკვეულ ფინანსურ თუ რაიმე სხვა სახის ბარიერს შეადგენს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ლიკა ბახტაძე ინტენსიურად არის ჩართული სამუშაო პროცესში და პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომლის შესრულებასაც ჩვენ ვიწყებთ, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეზე უკლებლივ იქნება ეს სოციალურად დაუცველი თუ არასოციალურად დაუცველი ანტივირუსული პრეპარატი გაიცეს სახელმწიფო სუბსიდირებით, ანუ მოქალაქეებისათვის უფასოდ და ეს ფინანსური ბარიერი, რომელიც ბევრისთვის საკმაოდ საგრძნობი არის, საერთოდ განოლდეს. ასევე იქნება სიახლეები გადაუდებელ ამბულატორიულ მიღებაში, რომელზეც იყო მიზნობრივ ჯგუფებზე 100% ფინანსდებოდა, ხოლო სხვა ყველა დანარჩენზე მცირე თანაგადახდის, ასე ვთქვათ, არეალი რჩებოდა, იმისათვის, რომ მოქალაქეებს გაუადვილოთ და ხელი შეუწყოთ იმაში, რომ დროულად მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს. ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება გადადგმული და ამის შესახებაც მოგახსენებთ, რომ აი ამ გაზრდილი ავადობის პერიოდში სახელმწიფო იღებს თავის თავზე იმ თანადაფინანსების გადახდასაც, რომელიც გადაუდებელი ამბულატორიის ნაწილში არის. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ყოველკვირეულ რეჟიმში აწარმოებს მონიტორინგს ქვეყანაში ეპიდსიტუაციასთან დაკავშირებით ყველა დაავადების და მათ შორის, რა თქმა უნდა, გრიპის. გრიპთან დაკავშირებით ბოლო მონაცემები ასეთი გვაქვს, რომ დეკემბრის განმავლობაში იყო მზარდი დინამიკა ავადობის და პიკი იყო 277,000 მოსახლეზე და სტაციონარში მძიმე რესპირატორული ინფექციებით ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი ავიდა 41,6%. იანვრის პირველ კვირაში ეს მაჩვენებელი, ანუ 100,000 მოსახლეზე ავადობის მაჩვენებელმა დაიკლო 21 ერთეულით და გახლავთ 256,100 მოსახლეზე, ასევე დაიკლო მძიმე რესპირატორული ინფექციებით ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელმა 33%-მდე, თუმცა ეს 33-იც მაღალია. ბევრჯერ ითქვა ხაზგასმით, რომ ჩვენთვის საქართველოსთვის ეპიდემიური, ასე ვთქვათ, ზღვარი გახლავთ 450-500, რომელიც რამოდენიმეჯერ ჩვენ მქონია ბოლო 10 წლის განმავლობაში. ყოფილა პიკურ სეზონზე 2009-2010-ში, როცა ეს მაჩვენებელი ადიოდა 1500-ზე, 1800-ზე. ასევე ქონია 2013-14-ში, როცა მიუახლოვდა 400 და ასე შემდეგ. ანუ ეს დინამიკა არსებობს. დღევანდელი კვირით, რომელიც ჯამდება, მოგესალმებით, გვიან შაბათ-ღამე და ორშაბათს იდება ჩვენს ვებგვერდზე და იქნება ზუსტი მონაცემი, მაგრამ შემიძლია წინასწარი გითხრათ, გვაქვს მოკრეფილი გარკვეული ინფორმაცია, რომ ამ კვირის მონაცემები იქნება დაახლოებით იმ ფარგლებში პლუს-მინუს 10%, რაც იყო წინა კვირაში. ანუ არ იქნება ნახტომისებური ზრდის დინამიკა. ან შეიძლება პირიქით იყოს კლების დინამიკა. ამაზე მიუთითებს კიდე რამოდენიმე მაჩვენებელი, როგორც არის სასწრაფოდ გამოძახებათა რიცხვი, რომელიც იკლებს და კიდევ რამოდენიმე პარამეტრი. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა პირველი პრესკონფერენცია გამართა, სადაც ქვეყნის შიდა და გარე გამოწვევებზე ისაუბრა და ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. ნოვაციების ქველმოქმედებისა და საინტერესო ინიციატივების განხორციელების მიზნით დაანონსდა პრეზიდენტის ახალი ფონდის შექმნა, რომელიც დაფუძნებული იქნება საზოგადოებრივ და კერძო საწყისზე. პრეზიდენტი საკუთარ ხელფასს სწორედ ამ ფონდს შესწირავს. აღნიშნა, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია მზადაა საზოგადოებასთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად აქტიური დისკუსია გამართოს ცილის წამების
განხილვის შესახებ კანონთან დაკავშირებით. პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მისი მთავარი მიზანი იქნება საქართველოს უფრო აქტიურად იყოს წარმოდგენილი მსოფლიო რუკაზე ყველა მიმართულებით. საქართველოს პრეზიდენტი ლუგარის ლაბორატორიის შესახებ სოციალური ქსელებით გავრცელებულ ნეგატიურ ინფორმაციასაც გამოეხმაურა და მას რუსული პროპაგანდის ნაწილი უწოდა. პრეზიდენტის თქმით, ეს ლაბორატორია უდიდესი სიკეთის მომტანია ჩვენი ქვეყნისთვის და საზოგადოებას ამ საკითხთან დაკავშირებით სიფრთხილისკენ მოუწოდა. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის სადავო კანდიდატების შესახებ საკუთარი პოზიცია დააფიქსირა. პრეზიდენტის განცხადებით, სასამართლოსადმი ნდობა ქვეყნის დემოკრატიის და საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის ქვაკუთხედია. მისი თქმით, ქართულ სასამართლოს არა მხოლოდ საზოგადოება, არამედ საქართველოს პარტნიორებიც უნდა ენდობოდნენ. სალომე ზურაბიშვილის თქმით, მოსამართლეების შერჩევის პროცესში ჩარევის კომპეტენცია მას როგორც პრეზიდენტს არ აქვს, შესაბამისად ის ვერ გამოთქვამს თავის პირად განცდას ან შეხედულებას რომელიმე წარდგენილი მოსამართლის შესახებ. ზურაბიშვილის თქმით, ის ხელისუფლებას ამ საკითხზე არაფერს ურჩევს, რადგან პრეზიდენტია და არ აქვს კომპეტენცია და უფლება, რომ ხელისუფლებას რჩევა ან რეკომენდაცია მისცეს. საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადებით, ის ვერ ხედავს წინაპირობას, რატომაც შეიძლება გამოიწვიოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან არა მოსამართლე წევრი ანა დოლიძე. ამის შესახებ მან პრესკონფერენციაზე დასმული შეკითხვის პასუხად განაცხადა. ზურაბიშვილის თქმით, ის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არსებულ პროცესებს აკვირდება. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეთა შერჩევის კრიტერიუმებთან დაკავშირებით არა მოსამართლე წევრებს ანა დოლიძეს და ნაზი ჯანეზაშვილის შენიშვნები აქვთ. საბჭოს რამდენიმე მოსამართლე წევრმა ანა დოლიძის საბჭოდან გაწევის შესახებ გააკეთა განცხადება. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა მმართველ გუნდში არსებულ დაპირისპირებებთან დაკავშირებით დასმულ კითხვასაც უპასუხა. ზურაბიშვილის განცხადებით, მმართველ გუნდში მიმდინარე პროცესები მისი შეფასებული არ არის. პრეზიდენტის თქმით, მან ეს საქმიანობა დაიწყო იმ იმედით, რომ ის ერთგვარად შერიგების პრეზიდენტი იქნება. ზურაბიშვილის თქმით, თავად ფაქტი, რომ მმართველ გუნდში ასეთი დისკუსია მიმდინარეობს, ნორმალური და საჭიროა. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა პრეზიდენტობის საქმიანობის 3 კვირა მიმოიხილა, როგორც მან პრესკონფერენციაზე თქვა, პრეზიდენტის ადმინისტრაცია ნელ-ნელა ეჩვევა ახალ რეზიდენციას. ზურაბიშვილის განცხადებით, მან გადაწყვიტა, რომ მოინახოს ახალი ფორმები, რომ მისი ეგიდით და საზოგადოებრივი პირების ჩართულობით ფონდი შეიქმნას, რომელიც ქველმოქმედების და ნოვაციის ხელშეწყობის კუთხით იმუშავებს. პრეზიდენტის განცხადებით, ის ამ ფონდში საკუთარ ხელფასს გადარიცხავს. პრეზიდენტის თქმით, მას საფრანგეთში პენსია ერიცხება, რაც მისთვის საკმარისია. შეგახსენებთ, რომ 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ფარგლებში გაუქმდა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი. პრეზიდენტის ადმინისტრაციის დაფინანსება თითქმის 4 მილიონი ლარით შემცირდა და 6 მილიონი ლარით განისაზღვრა. იურიდიული კომიტეტის ყოფილ თავმჯდომარე ეკა ბესელიას პარლამენტში ახალი კაბინეტი გამოუყვეს. მისი ახალი სამუშაო ოთახი პარლამენტის C კორპუსში მდებარეობს. შესაბამისად, იურიდიული კომიტეტის სათადბირო ოთახიდან უკვე ჩამოხსნეს აბრა, რომელზეც მითითებული იყო, რომ კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა ეკა ბესელიას ეკავა. ეკა ბესელიამ იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პოსტი რამდენიმე კვირის წინ დატოვა, რის მიზეზადაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების სია დასახელდა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანს გიორგი მიქაუტაძეს შეხვედრა პარლამენტის შენობაში გაიმართა. როგორც ირაკლი კობახიძემ შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, შესაძლოა მოსამართლეთა სიის ფორმალური ჩაგდება მოხდეს, რათა ჯერ შემუშავდეს პროცედურა და კრიტერიუმები, ხოლო შემდეგ წარმოდგენილი იყოს განახლებული სია. შეგახსენებთ, რომ საქართველოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 10-კაციან სიას, რომელიც პარლამენტს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ წარუდგინა, მმართველ გუნდში აზრთა სხვადასხვაობა და დაპირისპირება მოხდა. უმრავლესობის წევრთა ნაწილი ფიქრობს, რომ სია პარლამენტში არ უნდა გავიდეს, თავის მხრივ სიის გაწევას არაპირებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო, სწორედ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების სია დასახელდა. მიზეზად ეკა ბესელიამ, რომელმაც იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პოსტი რამდენიმე კვირის წინ დატოვა. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის წარდგენილ კანდიდატთა სიას გამოეხმაურა პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილიც, რომელმაც განაცხადა, რომ მოსამართლეებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებების მიღება ფართო მსჯელობის საფუძველზე მოხდება, რომელშიც დაინტერესებული მხარეები ჩართვებიან.
მუხიანში ახალგაზრდა ქალის გაუპატიურების საქმეზე დაკავებულს 6-დან 8 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. 11 დღის წინ მომხდარის შესახებ დაზარალებულმა ჟურნალისტებთან გუშინ ისაუბრა. კაცი მას საღამოს 9 საათისთვის სამსახურიდან სახლში დაბრუნების დროს აედევნა, რომელმაც ქალის დამორჩილება ელექტროშოკის გამოყენებით შეძლო. რის შედეგადაც მასზე იძალა და ბრალდებული მომხდარიდან მეორე დღეს დააკავეს. წინა სასამართლოს ხდომა უკვე გაიმართა, დაკავებულს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. საქალაქო სასამართლოში დავით კირკიტაძის საქმესთან დაკავშირებით სასამართლო პროცესი გაიმართა. საქმე კირკიტაძის ქვემო ქართლის გუბერნატორობის პერიოდს ეხება. სახელმწიფო ბრალდება მას სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავება, რაც დაკავშირებულია კონკრეტული ორი ერთეული ტექნიკის არამიზნობრივ გამოყენებასთან, რითაც ბრალდების მტკიცებით სახელმწიფოს ფინანსური ზარალი მიადგა. დავით კირკიტაძის ადვოკატის მტკიცებით არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც კირკიტაძის ბრალეულობაზე მეტყველებს. საწინააღმდეგოს ამბობს ბრალდებამ პროცესს თავად ბრალდებულიც დაესწრო. დავით კირკიტაძემ პროცესზე საბოლოო სიტყვის უფლებით ისარგებლა და საქმეს პოლიტიკურად მოტივირებული უწოდა. გადაწყვეტილებას მოსამართლე მომავალ კვირას გამოაცხადებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის დირექტორმა ლონდა თოლორაიან პროკურატურისა და იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში საჯარო ლექცია ჩაატარა. ღონისძიება ამავე უნივერსიტეტის ბიზნესის, სამართლისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სიმართლის დეპარტამენტის ინიციატივით განხორციელდა. შეხვედრას ესწრებოდნენ როგორც სამართლის მიმართულების, ასევე საჯარო მმართველობის სპეციალობის სტუდენტები. საჯარო ლექციის მიზანი იყო სტუდენტების ინფორმირება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებისა და ოჯახური დანაშაულის შესახებ. ხედრა მიეძღვნა ორ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. ერთი ეს გახავთ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულება და მეორე ეს გახავთ ოჯახში ძალადობა. ფიქრობთ, რომ ამ საკითხების განხილვა უნივერსიტეტის სტუდენტებთან არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ მათ ვაწვდით ინფორმაციას არსებული სტატისტიკური მონაცემების შესახებ, არსებული გამოწვევების შესახებ, იმ გეგმების შესახებ, რომლებიც ამ მიმართულებით სახელმწიფოს წინაშე დგას და ასევე ვისმენთ ძალიან საინტერესო მოსაზრებებს სტუდენტებისაგან, თუ როგორ ხედავენ ისინი ამ პრობლემის გადაჭრის გზას და ვისმენთ მათ რეკომენდაციებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს პოლიტიკა ამ ორი მიმართულებით. ავღანეთში ბაგრამის საავიაციო ბაზაზე მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონის ალფა ასეულმა სამედიცინო ჯგუფთან და სწრაფი რეაგირების ქვედანაყოფთან ერთად გეგმიურ იმიტირებულ სწავლებაში მიიღო მონაწილეობა. სწავლება ქართული მშვიდობის მყოფელების მიერ შემუშავებული გეგმით განხორციელდა და მის მიზანს მართვის ცენტრთან და მხარდამჭერ ელემენტებთან კოორდინირებული მოქმედების დახვეწა, ასევე კრიტიკულ სიტუაციაში ინციდენტის ადგილის უსაფრთხოების უზრუნველყოფა წარმოადგენდა. წვრთნები პერმანენტული ხასიათისა და სამხედრო უნარჩვევებს კიდევ უფრო დახვეწას ისახავს მიზნად. მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონი მტკიცე მხარდაჭერის სამშვიდობო მისიას ოქტომბრის თვიდან ასრულებს. ბატალიონის ამოცანას ბაგრამის საავიაციო ბაზის შიდა და გარე პერიმეტრის უსაფრთხოების დაცვა წარმოადგენს. 22 ქვეითი ბატალიონის პირველი ასეულის ერთმა ოცეულმა განახორციელა კომბინირებული სწავლება მოტორიზებული პატრული მხარდამჭერ ელემენტებთან ურთიერთობით. სწავლების მიზანი იყო მართვის ცენტრთან და მხარდამჭერ ელემენტებთან შეთანხმებული მოქმედება და სინქრონიზაცია, ასევე კრიტიკულ სიტუაციაში ინციდენტის ადგილის უსაფრთხოების უზრუნველყოფა, პირობითად დაშავებულთათვის პირველადი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა, მათი დახარისხება და სწრაფი რეაგირების ქვედანაყოფის მიერ სახმელეთო სამედიცინო ევაკუაციის განხორციელება. კომპანია ოულეთი, რომელიც ორსულებზე მზრუნველობით გამოირჩევა, კიდევ ერთი ახალი პროდუქტი წარადგინა. კომპანიამ ამჯერად გამოუშვა ბანდაჟი, რომელიც მუცლად მყოფი ბავშვის ჯანმრთელობას აკვირდება. ბანდაჟი პატარა სენსორით არის აღჭურვილი ტექნოლოგია ბავშვის გულისცემას, მოძრაობის სიხშირეს, შეკუმშვებსა და დედის ძილის პოზიციას აკონტროლებს. ბანდაჟი სმარტფონზე აპლიკაციას უკავშირდება. დაინტერესებულ პირებს მონაცემების კონტროლი და ბავშვის გულისცემის მოსმენა, ასევე მეგობრებისთვის გაზიარება შეუძლია. ორსულების ბანდაჟის ღირებულება ჯერჯერობით უცნობია. ლას-ვეგასში მიმდინარე სამომხმარებლო ელექტრონიკის შოუზე დეველოპერები განმარტავენ, რომ მისი ღირებულება სავარაუდოდ $300 იქნება. ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ბანდაჟი დახლებზე 2019 წლის მიწურულს გამოჩნდება. ახლა კი გადავხედოთ უცხოეთის სიახლეებს.
ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური მთავრობის მუშაობის დროებით მან შეჩერებამ ხანგრძლივობის კუთხით ისტორიულ რეკორდს მიაღწია. ეგრეთ წოდებული შატდაუნი უკვე 23 დღეა გრძელდება. აქამდე ყველაზე ხანგრძლივი შატდაუნი 1995 წელს დაფიქსირდა და ის 21 დღეს შეადგენდა. საბიუჯეტო კრიზისის გამო ასობით 1000 სახელმწიფო მოხელე და კონტრაქტორი ზარალდება, თუმცა რიგით ამერიკელებს მეც ფედერალური მთავრობის სექტორში არ არის დასაქმებული შატდაუნი არანაირად არ ეხება. პრეზიდენტი დონალდ ტრამპი კვლავ ითხოვს ბიუჯეტიდან 5 მილიარდ ამერიკული დოლარის გამოყოფას სასაზღვრო უსაფრთხოებაზე და მექსიკასთან საზღვარზე ფიზიკური ბარიერის მშენებლობის დაფინანსებაზე. აღნიშნული პუნქტის ჩართვის გარეშე ის უარს აცხადებს 2019 წლის ბიუჯეტს ხელი მოაწეროს დემოკრატები, რომლებიც შუალედური არჩევნების შედეგად უმრავლესობა მოიპოვეს, ამერიკის კონგრესის წარმომადგენელთა პალატაში უარს ამბობენ პრეზიდენტის მოთხოვნაზე და ამბობენ, რომ კრიზისი ხელოვნურად არის შექმნილი დონალდ ტრამპის მიერ. ამერიკის პრეზიდენტის შვილის ივანკა ტრამპის კანდიდატურა მსოფლიო ბანკის პრეზიდენტის თანამდებობაზე განიხილება. ამ შესახებ ინფორმაციას გამოცემა Financial Times წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს. მსოფლიო ბანკის პრეზიდენტის პოსტი მიმდინარე წლის 1 თებერვალს გახდება ვაკანტური, როდესაც ორგანიზაციის მოქმედი პრეზიდენტი თანამდებობას დატოვებს. მსოფლიო ბანკი პრეზიდენტის პოსტზე კანდიდატურების განხილვის პროცესის დასრულებას თებერვლის შუა რიცხვებისთვის აპირებს, ხოლო ახალი პრეზიდენტის დამტკიცების პროცესი აპრილისთვისაა ჩანიშნული. მსოფლიო ბანკის პრეზიდენტის პოსტზე შესაძლო კანდიდატებს შორის ასევე არიან გაეროში ამერიკის ყოფილი ელჩი ნიკი ჰეილი, ამერიკის ხაზინის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე დევიდ მელპასი და USAID-ის ხელმძღვანელი მარკ გრინი. მაკედონიის პარლამენტმა ქვეყნის სახელწოდების შეცვლის თაობაზე საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარი დაუჭირა. გადაწყვეტილებას მაკედონიის პარლამენტის 91 დეპუტატმა მისცახმა. შეტანილი ცვლილებების თანახმად ამიერიდან ქვეყნის სახელწოდება რესპუბლიკა ჩრდილოეთ მაკედონია იქნება. ქვეყნის კონსტიტუციის ტექსტში ასევე იყო შეტანილი დებულება მეზობელი ქვეყნების სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის და პოლიტიკური დამოუკიდებლობის პატივისცემის თაობაზე. შეგახსენებთ, რომ 17 ივნისს მაკედონიისა და საბერძნეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რომლის თანახმად მაკედონიის სახელი შეიცვლება ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკით. აღნიშნული მაკედონია საშუალებას მისცემს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანდეს. აღნიშნულ შეთანხმებას ახლა კენჭი საბერძნეთის პარლამენტმა უნდა უყაროს. ეს გახლდათ ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა ეთერში ამის პროგნოზის დრო, მე კი ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.